ღმერთს ჩვენი იმედი ჯერ კიდევ აქვს. მე ვფიქრობ არის ის, რომ ჩვენ რო ერთმანეთს ვაგინებთ და ვლანძღავთ, მე მგონი მაინც გვიყვარს ერთმანეთი შიგნით. და აი ერთის მხრივ ძალიან ემოციურები ვარ და პატარა ნაპერწკალია და ერთმანეთს დავერევით და ვხოცავთ, მაგრამ ისევ პატარა რაღაცაა საჭირო და ერთმანეთს ვეხუტებით. ხო და მე ვფიქრობ, რომ აი ეს უნარიც გვაქვს ჩვენ და ღმერთი გვიყურებს ამას და პოტენციაში ხედავს უნარს ჩვენი ერთმანეთისადმი სიყვარულისა და შეიძლება ჩვენ რო ერთმანეთს ვლანძღავთ, უფალს ეღიმება, რომ ხედავს, რომ ჩვენ სინამდვილეში რაღაცა პრობლემა გვაქვს, სხვა რამეა ეს პრობლემა, სხვა რამეშია და არა მაინდა-მაინც ერთმანეთისადმი სიძულვილში. ჩვენი მთავარი შეცდომა ის არის, რომ ჩვენ სინამდვილეში ერთმანეთი გვიყვარს და ამ სიყვარულს გვერდზე ვწევთ და ერთმანეთს ვჭამთ და მე მგონი უფალი განკურნავს ჩვენს ან აი ამ რაღაც დროებით ავადმყოფობას და იმიტომ არ გვსჯის, რომ ჩვენში ხედავს აი ამ პოტენციას.